საგეობის შენობასთან რომ კამერა აყენია, ეგ კამერა მუშაობს? მე როგორც ვიცოდი მუშაობდა, მაგრამ როგორც აღარ მუშაობს. ვერ გეტყვით, პოლიციამ უნდა გაგცეს ამაზე პასუხი, მე ნამდვილად არ ამაკი. დიახ, იყო ისე შემოწმებაზე ხო პოლიცია მოსული იმის კამერა? ყველა პოლიცია მარტო შემოწმებაზე არა, შარდა გადადიოდა ბატონო ვახო. მესმის, არა, კამერის შემოწმებაზეც იყო ხო მოსული? ვერ გეტყვი, მე არ მინახია სიმართლე. და ეს კამერა ანუ მუშაობდა რაღაც პერიოდი, ეს ნამდვილად გახსოვს. არა, პოლიცია არ მუშაობდა და ბოლო დროს თუ ჩანდეს ვერ გეტყვით. ამიტო ჩიჩო. აი ხა ჩაკა, მიდი ახოს. არა, არა, მიდი. ეს კადრები, რაც ჩემს ტექსტს უძღოდა წინ, ნათლად აჩვენებს, რომ ორი წითელი წერტილი ფიქსირდებოდა ამ კამერაზე. შემდეგ დაახლოებით 1 საათის შემდეგ, ახლა არის 3:15 წუთი, დავბრუნდით ისევ ამ ადგილზე და მაშინ, როდესაც ვსაუბრობდით აქ ჟურნალისტები, ვდილობდით, ასე ვთქვათ, ერთმანეთში გაგვერკვია, ეს კამერა იყო ჩართული, არ იყო და ეს ორი წერტილი მიანიშნებდა თუ არა ორი წითელი წერტილი იმაზე, რომ ეს კამერა იყო ჩართული. აი ამ საუბრის დროს, უკვე 3:15 წუთზე დაახლოებით, ეს ორი წერტილი გაქრა. ახლა შეკითხვები უკვე არსებობს ტექნიკური ხასიათის, რა მოხდა აქ, როდესაც ორი წითელი წერტილი შევნიშნეთ, მაშინ იყო თუ არა კამერა ჩართული, იწერდა თუ არა ის აქ ტერიტორიას, და ახლა როდესაც აღარ არის უკვე, აი პრაქტიკულად ჩვენ თვალწი გაქრა ეს ორი წერტილი, ნიშნავს თუ არა, რომ ახლა კამერა გამორთო ვიღაცამ, ან თავისით გამოირთო,